გურჯაანის საჭადრაკო კლუბის გუნდი საქართველოს პირველობის ტურნირის გამარჯვებულია. ქალაქ კასპში გამართულ შოთა ჯამბურიას ხსოვნისადმი მიძღვნილ შეჯიბრში მოჭადრაკეები საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან მონაწილეობდნენ, მათ შორის კახეთიდან წარმოდგენილი იყო 2 ნაკრები. წრიული სისტემით ჩატარებულ შეხვედრებზე გურჯაანის გუნდმა ყველა შეხვედრა მოიგო და პირველი ადგილი დაიმსახურა. გურჯაანელმა მოჭადრაკეებმა კასპში გამართული ტურნირი უკვე მესამედ მოიგეს, მათ თასი და მედლები გადაეცათ. ორ დღეს მიმდინარეობდა საქართველოს პირველობა შოთა ჯამბურის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი ქალაქ კასპში. წარმოდგენილი ყავდა კახეთიდან 2 გუნდი. ერთ-ერთი გუნდი იყო სახელად გურჯაანის გუნდი, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ მე გუნდის კაპიტანი ვანო მინდორაშვილი, აკაკი ზარდიაშვილი და ლევანი ფროდიაშვილი. ძალიან ძლიერი გუნდი ყავდა წარმოდგენილი. ყველა შეხვედრა მოვიგეთ ჩვენა, ჩატარდა ტურნირი წრიული სისტემით, ანუ თითოეული შეხვედრა ყველა დავამარცხეთ, გორის უძლიერესი გუნდი, კასპის გუნდი დავამარცხეთ და იქით ახალციხის გუნდი დავამარცხეთ, აბსოლუტურად ყველა შედეგი, ყველა პარტია მოვიგეთ და დავიკავეთ საპატიო პირველი ადგილი, დაგაჯილდოვეს თასით და მედლებით და საჩუქრებით.